საამშვიდო ვისა. ასოციაცია მუზეიონი და ხელოვნები საქველმოქმედო საკვირაო სკოლა გთავაზობთ მორი გადაცემას მეათე მუზა. დღეს შემოგთავაზებთ იტალიური კინოს ერთ-ერთი ყველაზე თვალსაჩინო რეჟისორის პიერ პაოლო პაზოლინის ფილმს აკატონე. როცა იტალიური ფილმის ჩვენებას ვაპირებთ, არ შეიძლება რამდენიმე სიტყვა არ ითქვას საერთოდ იტალიურ კინოზე და განსაკუთრებით იტალიურ ნეორეალიზმზე, მით უფრო რომ დღეს განსახილველ ფილმს ისტორიულად წინ უსწრებდა ნეორეალისტური მიმდინარეობა და ამასთანავე ეს ფილმი ნაწილობრივ გადაღებულია ნეორეალისტური მეთოდებით. ნეორეალიზმი კინოხელოვნებაში ომის შემდგომ იტალიაში წარმოიშვა და მას საფუძვლად ედო იტალიაში იმ დროს არსებული სოციალ-პოლიტიკური და ეკონომიკური მდგომარეობა. ომის შემდგომ იტალია გაპარტახებული აღმოჩნდა მატერიალურად, ქვეყანაში მძიმარებდა უმუშევრობა, ბანდიტიზმი, სპეკულაცია, ინფლაცია, შიმშილი და აი ეს ყველაფერი აისახა ნეორეალისტურ ფილმებში მხატვრულად, კინოს გამომსახველობითი ხერხებით. საქართველოში 1991-92 წელს განვითარებული მოვლენების შემდეგ ზუსტად ისეთივე სიტუაცია შეიქმნა, როგორც ომის შემდგომ იტალიაში. და თუ იტალიელმა, ისეთმა იტალიელმა რეჟისორებმა, როგორებიც იყვნენ რობერტო როსელინი, ლუკინო ვისკონტი, ჯუზეპე დე სანტისი, კარლო ლიძანი, მიქელანჯელო ანტონიონი და პიეტრო ჯერნი, შექმნეს ისეთი უმშვენიერისა და უდიადესი მიმდინარეობა, როგორიც არის იტალიური ნეორეალიზმი, საქართველოში იგივე სიტუაციაში ქართველმა რეჟისორებმა კინოხელოვნებიდან, როდესაც ქვეყანაში კრიზისი შეიქმნა, გადაინაცვლეს პოლიტიკაში და კინოხელოვნებას დაღუპეს და პოლიტიკას, მათ პოლიტიკაში ზიანის მეტი ვერაფერი ვერ მოუტანეს თავის ქვეყანას. ახლა რაც შეეხება თვითონ ფილმს, პიერ პაოლო პაზოლინის აკატონეს, მიუხედავად იმისა, რომ ეს ფილმი გადაღებულია ნეორეალიზმის მეთოდებით, პოლიტიკური, სოციალური ჟღერადობის სიმწვავით, დეტალების გადაღების ნატურალიზმით, ფილმის გმირების განწირულობითა და ზოგიერთი გმირის პათოლოგიური ხასიათის გამო ამ ფილმს უფრო ვერიზმის მიმდინარეობას მიაკუთვნებენ, ვიდრე ნეორეალიზმს. ახლა ფილმის შესახებ. ჩვენ რამდენიმე დღის განმავლობაში, თუ შეიძლება ასე ითქვას, დამაინტრიგებელ რეკლამას უწევდით ამ ფილმს. და რატომ? იმიტომ, რომ ჩვენ გვინდა, რომ ეს ფილმი რაც შეიძლება მეტმა წალენჯი ხელმა ნახოს და საერთოდ მეტმა ქართველმა ნახოს, იმიტომ რომ, როგორც ვთქვით, ფილმში ასახულია ფაქტიურად საქართველოს ცხოვრება, დღევანდელი საქართველოს ცხოვრება. უფრო მეტიც, უყურებ ფილმს და გონია, რომ მის წალენჯი ხაში არის გადაღებული. ფილმის ლაიტმოტივა შეიძლება ჩაითვალოს მისი ერთი ასეთი ეპიზოდი, როდესაც აკატონე, ფილმის მთავარი გმირი, მოხვედრილ შავი სამყაროს წევრებთან შეზარხოშებული ასეთნაირად ამბობს, ტირილით ამბობს, ტანჯვით ამბობს, რომ დაგვერხა, ესე იგი თქვენ არ უნდა გადაგვიკრიდათ, ესე იგი იტალიაში იმ დროს შექმნილმა სიტუაციამ, აკატონე და მისი მსგავსი ქუჩის ბიჭებად აქცია, ამიტომ ისინი ჟარგონზე ლაპარაკობენ და ასეთ სიტყვებს ფილმში ხშირად გაეგონებ. დაგვერხა, ჩვენ არაფერი გვეშველება, თუ რამდენიმე ათასი ლირა გაქვს, ადამიანად ჩაქთვლიან, ხოლო თუ ფული არა გაქვს, ადამიანად არ მიაშნიხარ არავის. ჯობია იქურდო, ვიდრე ვირივით იმუშაო და არაფერი ქონდეს. ვინ დაგწევლა ასე? ამბობს ამ ფილმის მთავარი გმირი და მე ამ ეპიზოდის თავში და ბოლოში ნათქვამ სიტყვას დავიმეორებ. ჩვენ არაფერი გვეშველება და ბოლოს ვინ დაგწევლა ასე? აბა დავფიქრდეთ ერთი წუთით, რამდენჯერ უთხამს ალბათ თითოეულ წალენჯიხას ეს სიტყვები აი ამ ჩვენი გაუსადლისი ცხოვრების გამო. ჩვენ თუ ამბობთ ამას და ხშირად გვესმის ჩვენ ეს სიტყვებიც, ვინ დაგწევლა და არაფერი გვეშველება. და თვითონ აი ამ გმირის მიერ ნათქვამი ეს სიტყვები, რომ ჯობს იქურდო, ვიდრე იმუშაო და არაფერი არ ქონდეს, ეს არ არის გულით ნათქვამი. ფილმის აკატონეს არ ჯერა ეს, და სწორედ ამიტომ არის, რომ ის ტირის და ტირილით ამბობს ამას.
და საყურადღებოა ის ფაქტიც, რომ აი ახალგაზრდები, შავი სამყაროს წარმომადგენლები, რომელიც ამ დროს საკატონესთან არიან, ისინიც კი მას თანაგრძნობით უსმენენ. ამით რეჟისორს იმის თქმა უნდა, რომ ეს ხალხიც არ არის დაბადებული შავ სამყაროს და დამნაშავებად არ არიან დაბადებული. ისინი ცხოვრება აქცია ამნაირებად, როგორებიც ისინი დღეს არიან და რა საქმიანობასაც ისინი ეწევიან. ფილმის უმთავრესი თემა არის უმუშევრობა. უმუშევრობა როგორც ყველა ბოროტების წყარო. საერთოდ იტალიურმა ნეორეალიზმმა, რომელზეც ჩვენ საუბარი ქონდა, ერთ-ერთ უმთავრეს თემად, განსახილველ თემად დაისახა უმუშევრობა როგორც ყველა ბოროტების წყარო. აკატონეს მუშაობა უნდა, აკატონე არ არის დამნაშავე დაბადებული. ფილმში საოცრად ზუსტად არის ის ტრაგედია იტალიელი ერის ასახული, რაც მოძებს უმუშევრობას. ეს არის შიმშილი, შიმშილი, რომელიც მთელ იტალიაში დასადგურებულა. აი რამდენიმე ფრაგმენტი მიდან მოგიყვანოთ ფილმიდან. ფილმში არის მცირეწლოვანი ბავშვი, ასფალტზე ხატავს რაღაცას და მას აკატონე ეუბნება, რომ ითამაშე შვილო, ითამაშე, თორემ შემდეგ შიმშილით მოკვდები. შემდეგ როდესაც აკატონეს ამხანაგები იკრიბებიან, სიცილით იხსენებენ, რომ გახსოვს როდესაც ძალიან ხშიო და როგორ წავართით უსინათლოს პური. ახლა წავდა იცინიან, ახლა წარმოვიდგინოთ უსინათლო ადამიანი, რომელიც პურს ჭამს, მშიერე და მას მასზე უფრო მშიურები ამ პურს ართმევენ. კიდევ ერთი ეპიზოდი, როდესაც აკატონე და მისი მეგობრები ერთ თავის მეგობართან მიდიან და მაკარონი მიაქვს მოსახარჟად მშიურებს და როდესაც კარს გაუღებს ეს მასპინძელი მეგობარი, არა, დედამისი თქვის, დედა, ჩემი ამხანაგები მოვიდნენ და საჭმელი მოაქვს. ამას ისეთნაირად იტყვის, რომ მაყურებელი ხვდება, რომ დედამისი შიოდა და პირველი რაც მან დედას ახარა, ეს იყო, რომ ბიჭებმა მაკარონი მოიტანეს. კიდევ ერთი ეპიზოდი, როდესაც პატარა ძაღლის ლექს ეთამაშება აკატონე და ეუბნება, შენ რა გიჭირს, შენ ძლევს მაინც შეწამ, ძლევს მაინც იშოვი. და საინტერესოა სცენა, როდესაც აკატონე ტიდის ბეჭედს და მას თავიანთი მეგობრები ეუბნებიან, აკატონე, დღეს ბეჭედს გაყიდი, ხვალ საათს გაყიდი, ზეგ ძეც გაყიდი და 77 დღის შემდეგ ცრემლიც არ შერჩება, რომ იჭირო მაინც. აი ძალიან ისეთი გულის გამგმირავი სიტყვებია ამ რეალობიდან გამომდინარე, რაშიც ეს ადამიანები არიან. კიდევ ერთი ეპიზოდი, აკატონეს ეუბნება სტელა, თქვენ დედაჩემმა ჩვენ შვილები რომ გადავერჩინეთ, მეძაობა დაიწყო, ამიტომ ძულს მე იგი, ძულს დედაჩემიო. და აკატონე ეუბნება, ძულს კი არა, შენ დედაშენს ძეგლი უნდა დაუდგავო. როდესაც ამ ეპიზოდს უყურებ ამ ფილმისას, ბუნებურად სევდა გიპროს, არ იცი რა იფიქრო, მართლა ვაქოთ ისინი ამის გამო, ძეგლი დაუდგათ, მართლა ვაძაგოთ ისინი. სამეძავ მეძავების ადგილზე, სადაც მეძავები იკრიბებიან, ამ ფილმში იქ ერთი მეძავი ამბობს, ეს არც სამოთხეა და არც ჯოჯოხეთია, აქ ცხოვრება, ბრძოლა, ბრძოლა თვით გადარჩენისათვის. ხოლო ერთი შავი სამყაროს წარმომადგენელი ფილმში ასე ამბობს, ბასრი კბილები უნდა ჰქონდეს, რომ დაუძლო ამ ცხოვრებას. ფილმი იწყება ესეთნაირად, რომ აი უსაქმური ახალგაზრდები ზიან და ლაყობენ იმის შესახებ, რომ ვიღაცა ბარბარონე გარდაიცვალა და დაობენ სიმართლისგან გარდაიცვალა, ის თუ დაღლილობისაგან, და შემდეგ აკატონე ენიძლავება მათ, რომ შეუძლია მას ჭამო საჭმელი და შემდეგ დინარეც გაცუროს, ისე რომ არ მოკვდეს ბარბარონესავი. და აი ამ უაზრო გართობაში და უაზრო საუბარში მიდის დრო და ამას რეჟისორი სპეციალურად აკეთებს. აი ამ უსაქმურობამ, სოციალურ-ეკონომიკურმა მდგომარეობამ, რომელიც იმ დროინდელ იტალიაში იყო, აი ამ ადამიანების ცხოვრება უაზრო დაქცია. და სწორედ ამიტომ არის აი ეს ქუჩაში ეს უაზრო გართობისა და საუბრის ელემენტები. აკატონე ერთგან ამბობს, მე მოუღებ ბოლოს ამ ცხოვრებას, ამ და მე მომიღებს ეს ცხოვრება ბოლოს. და სამწუხაროდ ფილმი ისე მთავრდება, რომ აკატონეს მოუღებს ეს ცხოვრება ბოლოს. ფილმი ისეთნაირად არის გადაღებული, რომ ვინ აკატონეს, აი ამ უმუშევრებს, უსაქმურებს, ადამიანები, რომლებიც თეიდრე ქუჩაში ყრიან და არ იციან რა აკეთონ, სუტენიორებს, შავ სამყაროს წარმომადგენლებს,
ისეთნაირად იძებს ფილმში და ეს ხალხი ისეა გადაღებული, რომ თანაგრძნობას უცხადებს რეჟისორი თითქოს ამ ადამიანებს, თანაგრძნობას უცხადებს ისეთნაირად, რომ ეს თანაგრძნობა არ ნიშნავს იმას, რომ ის ან შავ სამყაროს ამართლებს, ან ქურდობას ამართლებს და სუტენიორებს ამართლებს. არა, რეჟისორს უბრალოდ იმის თქმა უნდა, რომ ეს არ არის ამ ადამიანების ბრალი ასეთ სიტუაციაში, რომ მოხდნენ. ეს არ არის მათი ბრალი. ისინი ცხოვრება მაიძულა, იმ სიტუაცია მაიძულა, რომელიც ქვეყანაში შეიქმნა, და ამიტომ ეს ხალხი შესაბრალისია, თანაგრძნობის ღირსია და არა მხოლოდ გაკითხვის. აი ეს ამის თქმა უნდა რეჟისორს. აი ჩვენ ვთქვით, რომ როდესაც აკატონე ამბობს, ჩვენ არაფერი გვეშველება, ვინ დაგწევლ ასე, აი მაშინ იგივე შავი სამყარო წარმომადგენლები თანაგრძნობით უყურებენ, უსმენენ მას. მაგრამ არის მეორე მომენტი, როდესაც მადალენაზე შურს იძიებენ, მადალენამ ჩიჩო გაყიდა და ამის გამო ჩიჩო ციხეში ჩასვეს. შავ სამყაროს კი თავისი კანონები აქვს, იქ ჩაშვებას არავის არ აპატიებენ. და საშინელი საყურებელია ფილმი, როდესაც აი ეს ადამიანები ჩიჩოს მიერ გამოგზავნილი ქალს სემენ და შემდეგ სანაგვეზე დატოვებენ. ბუნებრივი ესეთმა გაუსადლისმა ცხოვრებამ, რომელიც მაშინდელ იტალიაში იყო, აი ამ ახალგაზრდების სულიც გააუხეშა. და ბოლოს ყველაფერი იმით მთავრდება, რომ აკატონე მუშაობასაც იწყებს, ცდილობს, რომ მუშაობა დაიწყოს, მაგრამ ეს არის უმძიმესი მუშაობა და ხელფასი პურსაც არ ყოფნის. და იგი ამბობს, თავი ბუხენვალში მგონიაო, რასაც აი ამ სამუშაოზე არის. და აკატონი იძულებულია, რომ მან მიმართოს შავ სამყაროს, და იგი აი ამ ქურთან მიდის, რომელიც მის პროვოცირებას ეწეოდა. და პირველივე თავის ოპერაციაზე, ასე ვთქვათ, აკატონე ჩავარდება, მათ პოლიცია წაახრეს გარბის აკატონე მოტოციკლი და იგი ავარიაში ყვება. და ფილმი მთავრდება ასე: ახლა ძალიან კარგად ვარ, მეშველა, ამბობს აკატონე, და ასეთნაირად თავდება ეს ფილმი. და კიდევ ერთი, მე მინდა მაყურებელს ვუთხრა, რომ ამ ფილმში არ არის თამბრუ და ახვევი ტყიუკები, აქ არ არის ბრძოლა ავტომატებითა და რევოლვერებით, ეს არ არის ეროტიკული ფილმი, აქ არ არის ავტორბოლები და ასე შემდეგ. მოკლედ, ეს არ არის თვალთასასეირო ფილმი. და ვინც ამ თვალსაზრისით შეხედავს ამ ფილმს, მას გაუჭირდება ამ ფილმის ყურება. ეს ფილმი მოეწოდება იმ ადამიანებს, რომლებიც ყურადღებით დააკვირდებიან იმ დიალოგებს, რომელიც ამ ფილმში არის. მაშას ნახოთ, პიერ პაოლო პაზოლინის აკატონე. მადლობთ ყურადღებისათვის.